2025 წლის მესამე კვარტალში სამაცივრო მეურნეობებიდან ექსპორტზე 11 მილიონ ლარზე მეტის პროდუქცია გავიდა. ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მათი ინფორმაციით საზღვარგარეთ ძირითადად მოხდა ხილის, ბოსტნეულისა და ქათმის ხორცის რეალიზაცია. მიმდინარე წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით საქართველოში 312 ერთეული სამაცივრო მეურნეობა ფიქსირდებოდა, რომლის უმეტესი ნაწილი 57.1% იყო განლაგებული შიდა ქართლის რეგიონში. რაც შეეხება პროდუქციის მოცულობას, რომელიც ინახებოდა ამ მეურნეობებში, ეს გახლდათ 108,000 ტონაზე მეტი. ძირითადად აკვდებით ქათმის ხორცს, რომელსაც 1/3 ეკავა შენახული პროდუქციისა, ასევე ხორცი და ხროს პროდუქტები, თევზეული, ხილი, ბოსტნეული და მცირე რაოდენობით რძის პროდუქტებიც. აღსანიშნავია, რომ ამ საწყობებიდან რეალიზებული პროდუქციის 5.4%-ზე მეტი მოდის საექსპორტო საქონელზე, რომელიც 11.1 მილიონ ლარს აჭარბებს. ხოლო საქონელი, რომელიც გავიდა ექსპორტზე ამ მეურნეობიდან, გახლავთ ქათმის ხორცი, ხილი და ბოსტნეული.